კემალი, დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მოგესალმებით, ძირფასო ტელემაყურებლებო და რა თქმა უნდა, კომედი არხის ერთგულო ხალხო, თქვენ უყურებთ საქართველოს ფანოლის ფინალს. დღეს ძალიან სერიოზული დღე გვაქვს, მინდა გითხრათ, ღელავენ 4 ადამიანი, რომელიც ფანოლში მოხვდა და ელოდებიან განსაკუთრებულ პრიზს, რომელიც 10000 ლარში ადგეს. მე მითხრა გითხრათ, რომ ადამიანები, რომლებიც ფანოლში იღებდნენ მონაწილეობას, დღეს გულშემატკივრობენ და მხარს უჭერენ 4 კონკურსანტს, რომელიც ფინალში მოხვდა და ისინი ჩვენს გვერდით არიან და თავისი ლაგის სიმღერებით გაამხნევებენ და მათაც აპლოდისმენტები. კიდევ ერთხელ მოვისმინოთ ის არაჩვეულებრივი ხალხი, რომელმაც დატოვეს ეს პროექტი, თუმცა ძალიან ძლიერები არიან, კარგები არიან და რაც მთავარია, დღეს ვინც ჩვენთან არ არის, უკვე გაიხსნეს გზა მშვენიერი პოპულარობისკენ და მათაც მივესალმოთ ის ადამიანები, რომლებიც დღეს ჩვენ გვერდით ვერ არიან აი ამ მიზეზის გამო. რაც შეეხება ჟიურის, მინდა წარმოგიდგინოთ არაჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც დაისაჯნენ 4 დატოვეს და დანარჩენებმა მიბეგვეს. ჩვენი ვახო და ჩვენი ნიკადაგი ფაქტის სახეზია, მაგრამ დაუჯდათ ეს ზვირად, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება, ჩემო მეგობრებო. არა, უბრალოდ თქვენ რომ ძანეთ, პირველ რიგში ყველას მოგესალმებით. არა მარტო კონკურსანტები, ჩვენ ძალიან ნერვიულობთ. არა, ნერვიულობაზე მე მეკონა შედეგი იყო იმისა, ვისაც დაბალი ქულა შეხვდა და ვერ მოხვდა ფინალში, მაგრამ ამ შემთხვევაში გადავრჩენოთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი ადამიანები ის მოუყარა თავი საქართველოს ფანოლმა, როგორც პირველ შემთხვევაში, ასევე მეორე შემთხვევაში და ორივე ფანოლის მონაწილეებს კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები ჩემი დარბაზის და დიდი მადლობა ასე ერთგულად რომ ხართ ჩვენთან ერთად.
და მე ვიცი ტელემაყურებელი გველოდება და ძალიან აინტერესებს თუ ვინ დაეუფლება 10000 მთავარ პრიზს. რა თქმა უნდა, სხვა მშვენიერი პრიზებიც იქნება, ამას თანდათან გაგაცნოთ, მაგრამ მინდა ვინც ამდენი ხანი იწვალეს ინერვიულეს, ძირითადი ჟიური წარმოგიდგინოთ, ეს გახლავთ ამ პროექტის სული შამდგმელი, ულამაზესი, უმშვენიერესი უკვე წარსდგა თქვენს წინაშე ნინო ჩხეიძე. ჩვენთვის, ჩემთვის უსაყვარლესი ვახო ბიჭიკაშვილი და ასევე ნიკოლო ზარაბიძე. და ადამიანი, რომელიც განსაზღვრავს ჩემ ხელფას, მე როგორ ვილაპარაკებ, ალეკო მალხაზიშვილი. ალეკო მალხაზიშვილი. და რა თქმა უნდა, ალეკო მალხაზიშვილი. დიდი მადლობა, ბატონო ალეკო, აქ რომ წანდებით. და ჩემი უსაყვარლესი გივი, რომელიც არ ჩანს, მაგრამ ხმა იმის საშუალებით გესმით თქვენ ჩემო ძვირფასებო, გივის დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ყველა ოპერატორს და ვიწყებთ. მე მინდა აი ეს სცენა დაუთმო ერთ არაჩვეულებრივ მანდილოსას, რომელიც ძალიან კარგად, ძალიან ნიჭიერად წარსდგა ამ სცენაზე. მოიპოვა საკმაოდ კარგი ქულები, მაგრამ ბედი ყოველთვის წყვეტს ყველაფერს. მოკლედ, არაჩვეულებრივი დარწმუნდებით გარეგნობის, დღეს ძალიან მიმზიდველად გამოიყურება. ხათუნა ბიბლია გამხნევ შენ ოთხეულს. ხოთ ხათუნა. თუ არ არის მართალი, შვენიერად გამოიყურება. აპლოდისმენტები უფრო ხშირი. წავედით. ხათუნა ბიბლია, დიდი მადლობა ხათუნა, უღრმესი მადლობა ასეთი თანადგომისთვის.
და რა თქმა უნდა, ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლო, მე ვერ გადმოვცედ. ენით აუწერელი სიმხიარულია დარბაზში ამას ჩვენი აპლოდისმენტები დაადასტურებენ ჩვენი დამწყის საზოგადოება არაჩვეულებრივი ადამიანები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ. მე კი კიდევ ერთხელ შეგახსენებ. 10000 ლარი თუ ვის გადაეცემა დღეს გადაწყდება, რა თქმა უნდა, და კიდევ ერთი ადამიანი, რომელმაც თავისი კარგი ხმით, არაჩვეულებრივი თავისი ხრინწით, ბარიტონით, ასე ვთქვათ, მშვენივრად კარგად დაგვამახსოვრა თავი, თვითონაც ადამიანი არაჩვეულებრივი, კეთილ განწყობილი საქართველოს ფანოგის მიმართ და მისი დამადასტურებელი ნაბიჯია ისევ ჩვენს წინაშე, თქვენ წინაშე წარსდგება არაჩვეულებრივი თინათინ მანუკიანი. მოგესალმებით, ცეკავცი ყველა. ნაური გოგო ხარ, გიჩქერი და გაგვირდები, არც ხოს ამბობ და არც არას, და არც სიყვარულს ვბირდები, წავალ და გაგიფრინდები, კიდევ და გიცნი გონია, მომაგოდენა გონია, რა ქიდის გული გონია, წავალ და გაგიფრინდები, კიდევ და გიცნი გონია, მომაგოდენა გონია, რა ქიდის გული გონია. გოგონი შენი ჭირიმე, მე მარძოფნა ვეღობა, გამოდი თორემ ამგზაზე, სხვა ვინმე გადავეღობა. ეგება გუნის სადილი, შენ მხოლოდ ერთმა გამიგო, ბიჭო უბეღურა ხომარ ხარ, გაგანათირო დაგიგო. ეგება გუნის სადილი, შენ მხოლოდ ერთმა გამიგო, გოგო უბეღურა ხომარ ხარ, გაგანათირო დაგიგო. ასტამურას გული რატუნდა, ასტამურა თვითონ რთულია, ამა იღებდა დახარეჯას, მითომაც არა ქონია. ასტამურ შენი ჭირიმე, გიმღერის ინტერიერია, რესტორნები და დუქნები, ფილიდან შეზემღერია. ხუთი თვე ერთად მოვდივარ ამ საქართველოს ფანოში, 16 კონკურსატი და წამყვანი და 4 ჟიური. ჟიური თქვენი ჭირიმე, გიმღერით მთერიერია, ამ საქართველოს ფანოში სულ ყველა თქვენს ამღერიან. ყველა ძალიან მიყვარხართ, დაგთხოვდა უკრათ წაშია, აი ამ ცეკვას მოგიწვნით, იყავით მხიარულია. წავიდან გაბატონი თინათინ მანუკიანი, ცეცხლი დაანთო, როგორც მასშევია, დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო. თქვენც დიდი მადლობა, სულ ყველა ძალიან მიყვარხართ. უღრმესი მადლობა. იხარეთ, იმრავლეთ და მრავალი პროექტები გაგიკეთებინოთ, ასეთი გემრიელი და კარგი. დიდი მადლობა, აპლოდისმენტებით გავაცილოთ გაბატონი თინათინი, უღრმესი მადლობა. აი ასე ჩემო ძვირფასებო, მე არაერთხელ აღნიშნია, რომ საქართველოს ფანოგი მარტო თავისთავად არ არის რაღაცა პროექტი, რომელიც რაღაცით მთავრდება და რაღაცით იწყება. ეს აღმოჩენაა ადამიანების, რომლებიც ცხოვრობენ ამ ქვეყანაზე და მშვენივრად ვფიქრობ, რომ გულს გვიხარისებენ და დღეის ამასიკით უფრო და უფრო წარმატებულები და პოპულარულები გახდებიან ამ არაჩვეულებრივი სიმღერებით. და მათ კიდევ ერთხელ მივესალმოთ აპლოდისმენტები და დიდი მადლობა იმისთვის, რომ მიიღეს მონაწილეობა. ხუთი შვილის დედა, არაჩვეულებრივი აღნაგობის, ამაში თავად დარწმუნდებით, და კლავსენაზია ულამაზესი ხათუნა ახალმოსულიშვილი.
შემოდგომის ხებივით მარტო დარჩამზე სევდიან აგუგრავს ქარიგან შორებაზე მე რამდენად ჩაიხოდებს დარდი გულში გულს ელოდება ისიცისებ გაზაფხულს გამღერებს ნეტავასება წაწინადო ალბათ უნდა ისიც ვინმე ნადად გახოს ეს სიმღერაც მივიწყებულ შემოდგომას გავს ჩემი გული ახლა მას გამიფერადე ეს სტილა გამიფერადე ახლა შენამდე ვერ მოვა ჩემი გზა გაგელებამდე ეს ღამე მონატრება დრო მიგცა ჩემი გულის ხმად გადაიქცა როგა ვადათან ები სურნელი ალბათ ბევრი ნათქო ამი და ბევრი სუცმელი ეს სიმღერა მივიწყებულ მადლობა ხათუნა, უღრმესი მადლობა. ჩვენი ერი იყო ჩემო ძილფასო. ეხლა რაღაცის თქმა უნდა, აუცილებლად ბატონი. სამწუხაროდ მე წინაგადაცემის დროს გავიგე ქალბატონინო ჩხეიძეს იუბილე ქონდა და მოგვიანებით მინდა საჩუქარი გადავცე. ოჰო! დიდი სიყვარულით. აბა, აპლოდისმენტების თანხლებით საჩუქარი მიღებულია. დიდი მადლობა ხათუნა, ნიკას უნდა რაღაცის თქმა. ჩაურთეთ მიკროფონი. არა, არაფერი, უბრალოდ ჩემი რატო არ ემთხევა ხოლმე დაბადების დღეები, ამ ფანოხს ვერ გავიგე. ძალიან დიდი მადლობა. არ გაჩვენებთ რა იყო, მე ნახავ. ძალიან კარგი. დიდი მადლობა ხათუნას კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა. ჩვენ გვეგონა რომ ერთ შულს აჩუქებდა ნინოს და თვითონაც ძალიან დიდი სიხარული ელოდებოდა. ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესოა. დიდი მადლობა, რა არის მათ და ალბათ მე გვაჩვენებს დინო. გასაგებია და რა თქმა უნდა გრძელდება. მე აქვე მინდა გითხრათ რომ როდესაც ადამიანის გულს სიმღერა წადი არაფერი არ არის დამაბრკოლებელი და ამაში თავად დარწმუნდებით და კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა რომ საქართველოს ფანოღი არის საშუალება იმის ადამიანს კონდეს თავარია სურვილი და ოდნავ მაინც შეძლოს სიმღერა რომ მოხდეს ამ ასპარეზზე რაღაც საქართველოს ფანოღი ქვია ჩემი მეგობარი ჩემი ძმაკაცი არჩი ლოდიშვილი მინდა მოვიწიო სცენაზე ბაგარა გოგო და მე გარეგა წითელ ვერანგა ბაგარა გოგო და მე გარეგა წითელ ვერანგა ანავლილია
არჩილ ოდიშვილი არაჩეულებრივი ახალგაზრდა, დიდი მადლობა მას, რომ კვლავ ჩვენთან ერთად იყო დღესაც და კიდევ ერთხელ მინდა გავამხნევო ის ოთხეული, ოთხეული, რომელიც ასე ღელავს თქვენი აპლოდისმენტების თანხლებით და კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ გამარჯვებულს, საქართველოს ფანების გამარჯვებულს ელოდება 10000 ლარი, 10000 ლარი, რა თქმა უნდა, სხვა პრიზებიც იქნება ამაზე შემდეგ და კიდევ ერთი მონაწილე. როგორ დამწყვიტეს გული. ესე იგი, აი არ ვიცი რა. რა გავაკეთე, მაგრამ აი მაინც აი ვერა. გიორგა ვარციმაშვილი, თელაველია. მაგრამ ჩვენ არაფერიც არ აქვს წვენია. სუ თელავია, სუ გულავია, გიორგი ვარციმაშვილი. სუფრას ვინ მართავს ფრთებს ვისწორებ ღვთისმადლით საქართველო მიყვარდა საქართველოს ვიცავდი მომღავიან ბიჭები დრომი მეტებს დიალი სიკვდილს არ ვაპირებდი სიჯაბუგის ფიალი ცოცხლო უფლი სუფლები ჩარჩოში ვინ გათლებ მე ჩემს როლს ვასრულებდი ჩემს აღარე მიწაზე ნუ მიდირებს ნურავი ბედი მაიც ბედია ჩემი თავსაც თუმანი იბერის მთებია ჩემი თმადრა ფიცები ჩემ სიმერებელია ცინერეთერია
საიცა იება კლავ დიდი აცუნება აბა მეპატიება სახში არ დაბრუნება რა ვქნახმარო მიწყდება ბედის ერამინება დედა ნუ გამიცხარება სატრფოს თუ ეწყინება მზე ქართული სიზმარი ისე ვიფრენს არ ძივა საქართველოს ისათვის დიდა თავის გაპირვა ნუ მიდირებს ნურავი ბედი მაის ბედია შემი თავსას თუმანი იბერის მთებია ჩემი მაგნა ფიცები ჩემ სიმღერე ფერია ჩემ სიმღერე ფერია ნუ მიდირებს ნურავი ვარსიმაშვილი, გიორგი ვარსიმაშვილი, დიდი მადლობა, გიორგი, უღრმესი მადლობა, ჩვენთან და თიყავით, რომ მიყავით დღეს. რაღა თქმა უნდა, იმედი მაქვს ჩემს ხუმრობას კარგად აღიქვით, რაც თავში გიორგის გამოცხადებაზე მდებ თქვი. ეს ყოველდან ყოველდან რაღა თქმა უნდა ჩემი სურვილი იყო, მაგრამ ყველაფერი ხდება ისე, როგორც უნდა მოხდეს. ოთხეული ადამიანები ღირსეული მოხდნენ ფინალში და მათ კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები ყველას. დიდი მადლობა მათ და კიდევ ერთი ადამიანი, რომელმაც ძალიან კარგად დაგვამახსოვრა თავი, ასევე მე ვნახე ჩვენი რუსთავიორი თანაჩვეული გადაცემა მაია ასათიანის პროფილი, სადაც მის წარმატებაზე მოვისმინე და კიდევ მინდა მას ლამაზი, გრძელი და ასე ვთქვათ შემოქმედებითი გზაუსრულო. მოკლედ შალვა კასაბური თქვენს წინაშე, აპლოდისმენტები შალვას. ერეს ბანკეს როცა გაიგეს კარგი ტერდერასავი საფტოსაც რომ არიგებს დილიმ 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 მე რამ დარამ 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 დო არ გეწინოს ჩირიმე უცებ რომ მიღალატო ჩირიმე უცებ რომ გიღალატო ვახცხოვრებამდე დრულო მუდამ შენზე ვდიდინე ძველა ფერს ვიდულო იდულობ და მაგიდიმე დილიმ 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 მე იარამ დარამ დარამ Argentinos chirime, uze brom gigalato. Dilim, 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 dilim me. Daram, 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 daram do. Argentinos chirime, uze brom gigalato.
ჭირიმე უცებ რომ გიღალატო დინიმ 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 მე დარამ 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 თო არ გეთქინოს ჭირიმე უცებ რომ გიღალატო დიდი მადლობა შალვა კასაბური დიდი მადლობა ბატონო შალვა ჩვენთანაც რომ ბრძანდებით უღრმესი მადლობა უღრმესი მადლობა მე და გადავხადო კომედიარს და ორგანიზატორებს ამ პროექტისა, რამე თუ საშუალება მომეცა ფართო მასებისთვის გამეცნო ჩემი შემოქმედება. დიდი მადლობა სულ ყველას და ყველა ფინალისტს უსურვებ წარმატებას. დიდი მადლობა თქვენ, უღრმესი მადლობა. და იწება მთავარი და მე მინდა წარმოგიდგინოთ ის ოთხეული, რომელიც ფინალშია. თქვენი აპლოდისმენტების თანხლებით, რა თქმა უნდა. ხათუნა მეგნელიშვილი. ვაკო მეგენეიშვილი. ზაზა ოხანაშვილი, გიორგი ცარიელაშვილი. აი ეს 4 ადამიანი გახლავთ ფინალში, რომელიც შეეცდება დღეს თავი მოაწონოს ჟიურის. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ და გითხრათ, რომ დღეს ჟიური ქულებს არ დაწერს. უბრალოდ 4-ვე გამოსვლელის, 4-ვე ფინალისტის შესრულების შემდეგ, სიმღერის შესრულების შემდეგ იმსჯელებენ და მიიღებენ გადაწყვეტილებას. მინდა 4-ვე წარმატება უსურვო, რა თქმა უნდა და უსურვო 10000 ლარი თითოეულ მათგანს. მაგრამ ნახოთ, როგორ გადაწყვეტილებას მიიღებენ ეს 4 ადამიანი და კიდევ ერთხელ მინდა აპლოდისმენტები მათ ჩვენგან. მაშასე პირველი ფინალისტი სცენაზე ზაზა ოხანაშვილი. თენდა ისე დილაებული მზის სამოსლას გავაყოლებ თვას ბერამდენ ეთქრება ჩემი სახელი მაინც მჯერად შემოაღებ გას დაგელოდები დაგელოდები თუ დაგაბრუნებს ჩემი ლოდინი და მიბრუნები ვიჯერებ და მზას და ლოდინი არ დავხუჭავ თავას თენდა ისე ქრება საფელი შემომხედავ გაცივებულ გას შემასთან ფიჩუბად ფიქრებს გავლები მაინც მჯერა შემოაღებ გას დაგელოდები დაგელოდები თუ დაგაბრუნებ დილამდე არ დაგუჭავ თავა დაგელოდე არ დახუჭავ თავას
Zaza Okhanashvili, დიდი მადლობა Zaza. Чем მეგობრებო, მე ვიჩირობ თქვენ რა თქმა უნდა დღეს ქულებს არ დაწერთ, მაგრამ თუ შეიძლება 2-3 სიტყვით თქვათ Zaza შესახებ. მე მინდა რა ვთქვა, აი ყოველთვის ზაზას ცეკვა მაყენებს კარგ ხასიათზე, ხო არის ეგრე რაღაც, აი რაღაც ეს მოძრაობები, ესე რა ვიცი, აი კარგ განწყობაზე გები. მხოლოდ ეს მინდოდა მე თქვა, ახლა კი პროფესიონალებს გადავცეთ რა. კი ბატონო. არაფერი დღეს უკვე აზრიც აღარ აქვს შეფასებას და არც ოპირებს არც რამე თქვა, უბრალოდ დიდი მადლობა, რომ პროექტში ღირებთ მონაწილეობას და ბევრი კარგი დღე გვაჩვენეთ. მადლობა. დიდი მადლობა. Zaza, შეგიძლია მშვიდად დაელოდო ბოლო გადაწყვეტილებას და შემდეგი ფინალისტი ეს გახლავთ ვაკო მეგენეიშვილი, აპლოდისმენტები ვაკოს. Mija, Mija.
ნახი გულზე. ვაკო, ვაკო, დიდი მადლობა არაჩვეულებრივი შესრულებისთვის. დამეთანხმებით, რომ სული და გული ჩადო. რამის თქმა ხوارგნებავთ პატივცემულებო? წარმატებებს ვუსურვებთ. ძალიან კარგი, დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ვაკო. და მესამე ფინალისტი, ქალბატონი, რომელიც ერთი მანდილოსანი შემორჩა ბოლომდე და ეს გახლავთ ხათუნა მეგრელიშვილი.
ათუნა მეგრელიშვილი, უღრმესი მადლობა, ჩემო ძვირფასო, ჩემო ლამაზო, ჩემოდ გამოიყურები, მინდა გითხრა, თან ერთხელში ვარ. ცოტა იყავთ თქვენი ადგილი და ცოტა ინერვიულობთ. მადლობა, ძალიან მიყვარხართ. მადლობა, ჩვენს გვიყვარხართ ძალიან. და კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენო ჩემო ძვირფასებო, რომ 10000 ლარი ელოდება გამარჯვებულს თქვენი აპლოდისმენტების თანხლებით. და სულ ცოტა ხანში გამოვლინდება საქართველოს ფანოგის გამარჯვებული და ხათუნასგან გასხოვებით მე ვაპირებ შემდეგი და ბოლო დღეისთვის ფინალისტი გამოვაცხადო. მაინტერესებს უბრალოდ ჩუხტარიჩი. გიორგი ცარიელაშვილი მინდა სცენაზე მოვიწიოს. ჩუხტარიჩი გელოდები, მოდი. აი ესეთი არის შენი ჩუხტარიჩი. აბა შენიჩი. წვიმს და შავად შეღებილა მთები. წვიმს და წვიმა აღარ გადაიღო. წვიმს და შავად შეღებილა მთები. წვიმს და წვიმა აღარ გადაიღო. ნუ თუ მართლა აღარ შევრიგდებით, ნუ თუ მართლა უჩემობა გიჯობს, ნუ თუ მართლა გაქარა სიყვარული, ნუ თუ მართლა შემიძულა გიჟო, ნუ თუ მართლა აღარ შევრიგდებით, ნუ თუ მართლა უჩემობა გიჯობს, ნუ თუ მართლა აღარ შევრიგდებით, ნუ თუ მართლა უჩემობა გიჯობს. Shava shava bilam tebi Tsvim za tsvima akhar kada igo Nu tu martla akhar shevrigdebi Nu tu martla uche obagijo Nu tu martla gakrasi baru აღარ შევრიგდები ნუ თუ მართლა უჩემობა გიჯო შენ დამდოვე მარადო ნუ თუ ჩემში მოღალა და მოვე ხელი მკარი გადამაგდე თვარში მოგაძახე ვეღარ გაგაგონე ნუ თუ მართლა გაგრასი მარული ჯოს ნუ თუ მართლა აღარ შევრიგდები ნუ თუ მართლა უჩემობა გიჯობს
ჩუხტარიჩი, ჩუხტარიჩი. არაჩვეულებრივი იყო. დიდი მადლობა. არაჩვეულებრივი სიმღერისთვის, უბრალოდ მინდა გითხრა, ესეი ყველაფერი ჩადე. ახლა შეგიძლიათ თამამად ცეკვაზე იზრნო, იმიტომ რომ ხორხი აღარ დარჩა, მე მგონი ჯანმრთელი. არა, ყველაფერი კარგად იყო. ესე იგი, ეს ოთხეული გახდა, თქვენს ფინალში მოხდა, მაგრამ სანამ ესენი იღელვებენ თქვენი ნერვიულებ ჩემო ძირფასო ტელემაყურებელო, ჩვენთვის ჩვენ გვაქვს პრემიერა სიმღერის, სანამ გავარკვევთ საბოლოოდ ვინ დაიკავებს, გახდება საქართველოს ფანოღის ასე ვთქვათ ორის გამარჯვებული და მიიღებს 10000 ლარს სცენაზე, მინდა მანამდე მოვიწიო ულამაზეში უნიჭერესი ნინო ჩხეიძე და ფუტკუნა და თამაზა. ეს ცხოვრება სიხვარულში გაგვილებია, ქალის ჩექმით ლიქიორიც დაგვილებია. დაგვილებია, დაგვილებია, დასაქმეში პატარა ძალიც ჩაგვირებია. აგვირებია, დაგვირებია, დასაქმეში ჩხეიძეც კი ჩაგვირებია. აგერ უკვე რახამია ამასე გამიცდი, ოქნეტავი ერთად იყოს თბილისი პარიზი. გადავირდენდი, გადმოვირბენდი და შანელის კოლექციას წამოვიღებდი. გადავირბენდი, გადმოვირბენდი და შანელის კოლექციას წამოვიღებდი. და შაბაში ხვინოთ ცეკვა და თამაში, პრასიმ ჯაბი და ხაში, უდრა ტუში და ტაში, ოსტრი მწვადი და ლავაში. ნეშანინო და შაბაში ხვინოთ ცეკვა და თამაში, პრასიმ ჯაბი და ხაში, უდრა ტუში და ტაში, ოსტრი მწვადი და ლავაში. შემთვის მინდა ეს სამყარო ჩემოფერია, ყვავილები ფიანო დაზად დამიფენია. გაგვიფრენინა, დაგვიფრენინა, არღნიშიტი ალიონზეც აგვიფრენინა. გაგვიფრენია, დაგვიფრენია, არღნიშიტი ალიონზეც აგვიფრენია. ნეშენ ნინო და შაბაში ხვინო ცეკვა და თამაში, პრასიმ ჯადი და ხაში, ფუდრა ტუში და ტაში, ოსტრი მწვადი და ლავაში. ნეშენ ნინო და შაბაში ხვინო ცეკვა და თამაში, პრასიმ ჯადი და ხაში, ფუდრა ტუში და ტაში, ოსტრი მწვადი და ლავაში, ოსტრი მწვადი და ლავაში. მაშ ასე ჩემო ძვირფასებო, ყველაფერი გადაწყვეტილია და პირველ რიგში მე მინდა ოთხივე ფინალისტი მოვიწიო სცენაზე. ზაზა ოხანაშვილი, აპლოდისმენტები. ვაკო მეგენეიშვილი, ხათუნა მეგრელიშვილი და გიორგი ცარიელაშვილი ჩუხტარიჩი. ოთხივეს რაღა თქმა უნდა წარმატებებს ვუსურვებ და უბრალოდ მე მინდა გითხრათ, ჩვენ რაღა თქმა უნდა ძალიან ხშირად ვაცხადებდით, რომ 10000 ლარი იქნებოდა პირველი ადგილზე გასულისთვის. ასევე მინდა გითხრათ, უბრალოდ შეგახსენოთ, გადაწყვეტილება მიიღეს, რომ ადამიანები არ დარჩნენ უსაჩუქროთ და მე მგონი, რომ ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღეს და გაგაცნობთ ახლა თუ რაშია საქმე. მეოთხე ადგილზე გასული მიიღებს ახალი თაობის მობილურ ტელეფონს, აპლოდისმენტები. მესამე ადგილზე გასული პორტატული კომპიუტერი ერგება მას წილად. მეორე ადგილზე გასულს გადაეცემა
პირველი ვიტყვირო, აუცილებლად ჩაწერ სიმღერას, ამ სიმღერაზე გადავიღებ კლიპს და შემდეგ მაია ასათიანთან პროფილში ახალ სეზონზე შედგება ამ კლიპის პრემიერა და მადლობა ამისთვის მაიას, ჩვენს უსაყვარლეს მაიას და ასევე პლანშეტი გადაეცემა და რაც შეეხება პირველ ადგილზე გასულს, როგორც 1000-ჯერ გაჟღერდა 10000 ლარი და ბატონი კაკული გურიელაშვილის პრიზი 10000 ლართან პირველ ადგილზე გასული გაემგზავრება ისრაელში. ამისთვის დიდი მადლობა ბატონ კაკულის. და ახლა მე მინდა ჟიურის შემაჯამებელი სიტყვა გთხოვოდა. გთხოვთ ორივე სიტყვით თუ რა სიტყვი საერთოდ ზოგადად რას ბრძანეთ ჩვენი საქართველოს ფანოგის შესახებ. გთხოვთ ნინო დაიწყეთ. მე დავიწყებ ამ შემთხვევაში. პირველ რიგში ძალიან სამწუხაროა ჩემთვის, რომ ეს არის ფინალი ამ სეზონზე და ძალიან შეგეჩვიეთ და ძალიან მოგვენატრებით უყველა. და ეს არის, რა თქმა უნდა, კომედიარხის დამსახურება. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კომედიარხს, რომ განახორციელა ეს პროექტი და გამაცნო ძალიან ბევრი ადამიანი თქვენი სახით წინა სეზონში და ჩვენ უკვე ძალიან ბევრი მეგობარი შევიძინეთ. რა თქმა უნდა, ანუ აქ ვფიქრობ, გამარჯვება ყველას უნდა, მაგრამ თქვენ უკვე გამარჯვებულები ხართ ყველა, იმიტომ რომ ხართ ფინალში და თავი რაც არის, თქვენ უკვე გაგიცნოთ ხალხმა და თქვენი ერთი სიტყვა მიიტანეთ ხალხამდე თუნდაც და მე ვფიქრობ ეს უკვე ბედნიერება და გილოცავთ. დიდი მადლობა კომედიარხს, დიდი მადლობა ბიჭებს, დიდი მადლობა პატას, სქიტოს, მაია ასათიანს, დიდი მადლობა პროფილისთვის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ ეს ძალიან წარმატება ადამიანისთვის, როგორც ჩემთვის პირადად, ის ასევე თქვენთვის. დიდი მადლობა ყველას, ვინც ამ პროექტშია ჩართული. მადლობა. დიდი მადლობა, სანამ ბიჭები თავისას გამოთქვავენ, ნინო, მე მინდა გთხოვო, სცენაზე მობზარდე, შენ სანამ ბიჭები აზრს გამოთქვავენ, ვახო გისმენთ. წარმატებები მინდა, რა თქმა უნდა, უსრულო ამ ადამიანებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენ დაგანს, რომელმაც მოახციეთ ფინალამდე თქვენი სიმღერით, რა თქმა უნდა, და იმ ყველაფრით, ყველაფრის გათვალისწინებით, რომ დღეს გეხართ სცენაზე. მადლობა ყველა კონკურსანტს, რომელიც იღებდა ამ პროექტში მონაწილეობას. და კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით თქვა, რომ წარმატებები გისურვოთ ყველას. რა პროფესიითაც თულითაც აგრძელებთ ცხოვრებას და მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგად მღერით სულ ყველა, ვინც ამ პროექტში იღებდა მონაწილეობას. წარმატებები. 10000 ლარები და რა ვიცი, მოსკოვები და დონეცკები. რავი, მეგობრებო, ნუ ნინო ამოვიდა, იმიტომ რომ საბოლოო შედეგები დაასახელოს, ანუ ვინ რომელ ადგილზე გავიდა. ნუ ძალიან კარგია, რომ ყველას შეხვდება პრიზი. ძალიან კარგი გადაწყვეტილებაა და მადლობა კომედიარს. მე რა შემიძლია ვთქვა, რა ვიცი, მართლა ყველა გამარჯვებულები ხართ, ძალიან გაგვიჭირდა, ანუ ძალიან ბევრი აზრთა სხვადასხვაობა იყო. აი მაგალითად პირადად მე ვამბობდი, რომ არ გვინდა 10000 ლარი და 9900 მივცეთ ეკონომიკური კრიზისის გამო. ნუ არ დამთანხდნენ ბიჭები და გოგო, გოგო რა ნინო, ხო? ხო, რა ვიცი. მე შემიძლია ვთქვა ის, რომ 10000 ლარი არის კარგი. ნამდვილად. და ნიკოლო ზარაბიძის სიტყვა არის უკეთესი. პირველ რიგში ბატონებო, მინდა გითხრათ, მეც ბევრს არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობენ ფინალისტები და უკვე რამოდენიმე წამში გაირკვევა, ვინმას ესხებს 10000 ლარს ერთი თვით. დიდი მადლობა ამისთვის იმ ადამიანს, ვისიც იქნება და მადლობა, რა თქმა უნდა, ყველას, მე სამადლობელს ვეთქვი ყველა იმ ადამიანს, დავიწყებ კომედიარხიდან, ვინც ეს შესანიშნავი პროექტს უშვებს ეთერში და დიდი მადლობა ყველას, ყველას, ვინც ღებულობდა ამ პროექტში მონაწილეობას და რა ვიცი. გაიხარეთ, დიდი მადლობა ყველას მონაწილეებს და როგორც წინა ფანოღი, ეს ფანოღი შედგა და არის ძალიან კარგი პროექტი. მაშ ასე დიდი მადლობა ნიკა, უღრმესი მადლობა და ის დროა ნამდვილად ძალიან ღელავენ ჩვენი ფინალისტები და მოკლედ არის შენზია ყველა ფინალი. ის დროა გამოაცხადოთ და დავიწყოთ მეოთხე ადგილი. დი ბატონო, მეოთხე ადგილზე გავიდა ზაზა ოხანაშვილი. აპლოდისმენტები და ზაზას გადაეცემა ახალი თაობის მობილური ტელეფონი. გილოცავ ჩემო ზაზა, გილოცავ წარმატებები და მესამე ადგილი.
მესამე ადგილზე გავიდა ფინალში ერთადერთი ქალბატონი ხათუნა მეგრელიშვილი. ქალბატონ ხათუნა სულოცავ და პორტატული კომპიუტერი გადაეცემა და აი ეს ორი ადამიანი თუ შეიძლება ნინოს გვერდით უფრო ახლოს ჭიდროთ და ნახოთ და ახლა უკვე რა შეიძლება პირველად დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრს აინტერესებს დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი გულშემატკივრობს ამ ორივე ადამიანს აპლოდისმენტები ნერვიულობთ ხახნო ეს ხო საქართველოს ფანოღი აქ არაფერი არ არის ანერვიულო პირიქით ანუ კარგ ხასიათზე უნდა ვიყოთ აქ წაგებული არ არსებობს აქ ორივე გამარჯვებულია მე ვფიქრობ პირველი და მეორე ადგილიც ну კიდევ ერთხელ მიგანინო შევახსენო ჩვენ ტელემაყურებელს რომ მეორე ადგილზე გასული მიიღებს პლანშეტს ასევე ჩაიწერება სიმღერა და ამ სიმღერაზე გადავიღებთ მე კლიპს რომელიც პრემიერა შედგება პროფილში მაია ასათიანთან ხოლო რაც შეეხება პირველ ადგილზე გასულს მიიღებს 10000 ლარს და ასევე გაემგზავრება ბატონი კაკულის ხარდაჭერით ისრაელში. ამიტომ მე უბრალოდ მინდა ტელემაყურებელს ვუთხრა რომ მეორე ადგილიც არ არის ცუდი პრიზები პირიქით ძალიან წარმატებულია. ამიტომ მე ვიცი რომ ღელოა და ამიტომ და კიდევ ერთი მინდა გითხრათ ესე იგი რა შეიძლება და გამარჯვებული გამოცხადება მომავალშაბათში. მაშა სენინო გიჩვენ. ბევრს აღარ გავაგზელებ და ამ პროექტის საქართველოს ფანოგის მეორე სეზონის გამარჯვებული გახდა ჩუხტარიჩი. ბრავო, ლუოცავ ზემო ძირფასებო. მე ყველას რა თქმა უნდა წარმატება ჩემ ჩუხტარიჩ მიულოცავ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კომედიარს. გილოცავ ჩემო ძიფასო ასეთი კარგი პროექტისთვის ჩვენ კი აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს გემშვიდობებით მესამე სეზონამდე დროებით. მართალა აღარ შევრიგდები მეჯო აგზერ ნუ თუ მართალა გაგარა სიყვარული ნუ თუ მართალა შემიძულებიშო ლუ თუ მართლა უჩვენობა გიჩო ლუ თუ მართლა აღარ შევრიგდა ლუ თუ მართლა უჩვენობა გიჩო შავა შეგებინა მთები წვიმს და წვიმა აღარ გადაიღო ნუ თუ მართლა აღარ შევრიგდები ნუ თუ მართლა უჩემობა გიჯო ნუ თუ მართლა გაგრა სიბარუ აღარ შევრიგდები ნუ თუ მართლა უჩვენობა გიჯო
ში შენ დავდოვე მარადო ნუ თუ შეში მოღალატებო zahe le karga gagone nu tu matla gagra si varuli nu tu matla shemi tsulegi jo nu tu matla agar shevrigdebi nu tu matla Bagijo Lutu martla agar shevrigdebi Lutu martla uchemoba